მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი და სრულუფლებიანი გამომწერი. რას ნიშნავს ეს? Პირდაპირი ჩართვის დროს თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ თითო-თითო შეკითხვა. Გარდა ამისა, ჩემს მიერ ადვირთული ეს საჯარო გაშლები და ინფორმაციები თქვენ არასოდეს არ გამოგრჩებათ მხედველობიდან. Რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს გაშლას, რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ ტაროს გაშლას, ის შეეხება ამ თემას. Როგორ შეიცვლება თქვენი მომავალი და საით მიდის ყველაფერი? Მოდით ნახოთ აბა, როგორ შეიცვლება თქვენი მომავალი და საით მიდის ყველაფერი? Საით მიდის ყველაფერი. Თქვენს წინაშეა ოშო ძენ ტარო. Eu picro from, am și mătruia și oșo zentarul aris izdasta, romelic suh pilat mokțuim amaze asuhs. Rogo și ei trebuie bat kueni momavali, sa it midis ela peri. Oșo zentarul ga ișleba or variantat. Პირველი ვარიანტისთვის მოახდინეთ კონცენტრაცია დასტაზე. Ისე დავაყენებ მობილურს, რომ თქვენც დაინახოთ. Ეს. მოახდინეთ კონცენტრაცია დასტაზე. Ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის. Როგორ შეიცვლება თქვენი მომავალი? Მოდით ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავს ეხლა თქვენს ცხოვრებას. Როგორ ხედავს ეხლა ამჯერად თქვენს ცხოვრებას ოშო ძენ ტარო? თქვენს თვალწინ მოხდება არკანების ამოყება. Როგორ ხედავს? თქვენ ხედავთ აქ არკანს და ეს არის თქვენი მდგომარეობა. Რას ნიშნავს ეს? Ილუზიის მიღმა. Თქვენ იმყოფებით ილუზიაში. Თქვენ ხართ ჩაფლური, ჩავჩაფლული აი იმ სიტუაციაში, იმ მორევში, იმ ბედნიერების მორევში, რომელიც გაქვთ ეხლა. Როიტყვენ სამყაროდან აი ეხლა ამ ეტაპზე სამყაროს განსაცდელია თუ რაც არის, ამას შევხედავთ ეხლა ჩვენ. Რამდენად არის ეხლა ეს განსაცდელი თქვენთვის? Ვნახოთ აბა. Situația romelic meoret შეიძლება დაიბადოთ ai am შემთხვევის mere შეიძლება ჩაითვალოს ესეც. Ეს არის ძალიან ისეთი სიტუაცია განსაცდელი გაკვეთილი და დიდი ცვლილებების პერიოდი თქვენს ცხოვრებაში, როიტყვენ დეკორაციების პერიოდია თქვენს ცხოვრებაში. Და აი ეს გაფიქრებთ, როგორ იქნება, რა იქნება. Ხართ ილუზიებში, დღეს ვერ წარმოგიდგენიათ თქვენ როგორი იქნება თქვენი მომავალი. Ღმერთი თქვენთან არის, ნუგეშინიათ. Ამოვიდა მთავარი არკანები. თვითკონტროლი. Თვითკონტროლი, ეს არის არკანი, რომელიც მიუთითებს იმ პიროვნების, იმ მდგომარეობაზე, როცა ადამიანი ვერ გამოდის რაღაცა ჩიხიდან, როცა რაღაცა ჩიხშია, ვერ გამოდის, როგორ მოიქცეს, რაღაცაი ფიქრობს და ვერც ქვეცნობიერი ვეღარ კარნახობს, რაღაცნაირად ისია, როიტყვენ მომწყვდეული არ რაღაც ერთ მოჯადოვებული წრეა თითქოს. Მოდით ნახოთ ამ ჩიხიდან თქვენი გამოსვლის პერსპექტივა. ყველაფერს ეშველება, ყველაფერს ეშველება, ყველაფერი კარგად იქნება. Აი ნახეთ, თქვენ გონება არ კარნახობთ, იმდენად დაბინძურებული გაქვთ რაღაც ემოციებით, რაღაც განცდებით, თქვენი შთაბეჭდილებებით, რაღაც არასწორი მიდგომებით, რაღაც საკითხების მიმართ. თქვენ რაღაც საკითხებს ძალიან არასწორად უყურებთ.
Da, შეიძლება ითქვას, რომ ეს რაც შეხიც არის ახლა თქვენ ცხოვრებაში, პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ. Ეს არის ისევ თქვენი, თქვენს მიერ შექმნილი. Თქვენს მიერ შექმნილი, რომ აი საკუთარ თავს რო იტყვენ, აი თქვენ თვითონ შეუქმნით აი ეს სიტუაცია. Როგორ შეიცვლება თქვენი მომავალი? Ნახოთ აბა. Როგორ შეიცვლება თქვენი მომავალი? Აქ ჩანს დიდი თანხების გაფლანგვა ძალიან უაზროდ. Სავარაუდოდ, ესე იგი, ვინც ახლა მისმენს, ეს ცოტა ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია, ყველაზე არ რეზონირდება. ვიზედაც რეზონირდება, ახლა მისმინეთ თქვენ. თქვენ გქონდათ ფული ხელში, რაღაცა შემოსავალი შემოგივიდათ. Ხო, და ძალიან გაფლანგეთ ეს დიდი თანხები, რო იტყვიან. Და ძალიან გაფლანგეთ და ახლა რო იტყვიან უკვე ნოლზე, ნოლზე ხართ. Ასე ვთქვათ, და ეხლა რო გჭირდებათ, უკვე ეხლა აღარ გაქვთ. Მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება, თქვენ რომ არ გაქვთ ეს საშუალება, ეხლა რო გჭირდებათ, ეხლა ფიქრობთ, რა ქნათ, როგორ მოიქცეთ, რა ნაბიჯები გადადგათ, რომ ისევ ამოქაჩოთ რაღაც აი ეს ფინანსური, აი ეს მდგომარეობა. Აბა ვნახოთ, ფინანსურ მდგომარეობას როგორ ხედავს ახლო მომავალში. Ახლო მომავალში ფინანსური მდგომარეობა. Შეიძლება ითქვას, რომ ეს მდგომარეობა, აი ეს სიტუაცია თქვენთვის არის ძალიან ისეთი ჭკუის სასწავლებელი. Არ შეგეშინდეთ, ძალიან ჭკუის სასწავლებელი და თქვენ როიტყვენ სამყაროს გაკვეთილს გადიხართ. Ეხლა თქვენზეა დამოკიდებული, როგორ ჩააბარებთ ამ გაკვეთილს. გაკვეთილი პირველი განსაცდელი და პირველი გაკვეთილი ძალიან ცუდად გაქვთ ჩაბარებული, იმიტომ რომ თქვენ ეს თანხა, რომელიც არის ღვთის მადლი, ძალიან ცუდად გამოიყენეთ. Არასწორი მიმართულებით განკარგეთ, ასე ვთქვათ, და დღეს იმკით აი ამ შედეგს. დღეს იმკით ამ შედეგს. Ეს არის მკივნეული შედეგი თქვენთვის და ეხლა უკვე ფიქრობთ, როგორ დაძრეთ აი ამ სიტუაციიდან. Ეს არის არკანი, მე მგონი, ყველას გეცოდინებათ ტაროში კოშკი, რასაც ნიშნავს. Ეს არის რღვევა, განადგურება, არა მარტო იმ სიტუაციის, რა სიტუაციაშიც იმყოფებით, არამედ ბიოველის გამწმენდიც არის, მინდა გითხრათ. ბიოველის გამწმენდი კარმულ დონეზე. Ეს არ არის ძალიან ცუდი არკანი. მეორე მნიშვნელობაც აქვს, ძალიან კარგი არკანია ეს. მეორეს მხრივ ბიოენერგეტიკულ დონეზე ეს არის შესანიშნავი გამწმენდი საშუალება. რამდენადაც ჩვენი ბიოველი განსაცდელების დროს ძალიან კარგად იწმინდება. სამწუხაროდ ესია. და სიამეში კი პირიქით, სიამეში პირიქით. Სამყარომ ესე მოინდომა, რომ ესე ყოფილიყო ცოცხალი ორგანიზმის აგებულება და მთელი ეს მექანიზმი. Ასე რომ თქვენ არ შეგეშინდეთ აი ამ განსაცდელების. თქვენი ბიოველის გაწმენდა ხდება კარმულ დონეზე. აბა ვნახოთ, აი ამის მერე თქვენი მდგომარეობა, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, როგორ ხედავს თქვენს ფსიქოემოციურ მდგომარეობას? Თქვენ ახდენთ ახლა შედარებებს, რაღაც ამბიცია კიდევ გაქვთ შემორჩენილი, ნუ ახლა ასე უცბად რომ ხდებოდეს ყველაფრის გაწმენდა სულის და სხეულის, კარგი იქნებოდა. Თქვენ მაინც გაქვთ ამბიციები შემორჩენილი და ფიქრობთ, რომ აი მე რა დღეში ვარ ახლა და სხვა კიდე რა კარგად არის და გინდათ ახლა კიდევ და იბრძვით, რომ აი იყოთ ისე კარგად, როგორც სხვა არის. მაგრამ ეს ვინც ახლა თქვენ მისმენთ, ძალიან გთხოვთ, გამოიყენეთ ეს ინფორმაცია. ეს არის კარგი ინფორმაცია, არ არის ცუდი ინფორმაცია. რაღაცა მოხდა თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ხიბლში იმყოფებოდით, ვერ გამოიყენეთ ეს, როიტყვენ ეს ამბავი, ეს გაკვეთილი კარგად ვერ ჩააბარეთ, სულელურად ჩააბარეთ პირდაპირ რომ გითხრათ, დაბალ ნიშანზე, და ეს იყო მტკივნეული გაკვეთილი, მაგრამ სამაგირო თქვენი ბიოველი კარმულ დონეზე სუფთავდება. Და როცა ბიოველი კარმულ დონეზე სუფთავდება, ამის მერე უკვე პერსპექტივა გეძლევათ, რომ უფრო მეტად გაიზარდოს თქვენი შანსები. ნებისმიერი მიმართულებით, ოღონდაც იმ შეცდომების გათვალისწინებით, რა შეცდომებით თქვენ დაუშვით, აუცილებლად არ უნდა დაივიწყოთ ის შეცდომები და უნდა გაითვალისწინოთ. ხელმეორედ შეცდომების დაშვება გამოიწვევს უარეს შედეგს. დაიმახსოვრეთ. Შემდეგ,
როგორ შეიცვლება თქვენი მომავალი საითმიდის ყველაფერი. Მოდით ახლა ვნახოთ საითმიდის ყველაფერი. Პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობ. Აი ნახეთ, საითმიდის ყველაფერი. Ხედავთ. Სამყარო გიმზადებთ დიდ საჩუქარს, დიდ ბედნიერებას. Ოღონდაც ძალიან გთხოვთ რომ გამოიყენოთ აი ეს მწარე გაკვეთილი, რაზედაც ვისაუბრეთ ჩვენ. Არავით არის ხიბლი. Მოხდეს გადაფასება თქვენ ცხოვრებაში ბევრი რამის, გადახედეთ, შეიცანით საკუთარი თავი, რა მიგიქარავთ პირდაპირ ვთქვათ, რა მიგიქარავთ და რა შეცდომები დაგიშვიათ. Აღარ დაუშვათ იგივე შეცდომები. Თორემ მეორედ უკვე სხვა შედეგები დაიდება. Ასე რომ აი ეს შეგიძლიათ დასკრინოთ, შემოკარგო. Ეს არის საკუთარი თავის შეცნობის არკანი, ბედნიერების არკანი, ჩაღრმავების, საკუთარ თავში ჩაღრმავების, გადაფასებების არკანი, გესმის, გადაფასებების. Სამყარო თქვენ გიმზადებთ დიდ ბედნიერებას. Ამისთვის თქვენ უნდა იყოთ სულიერად მზად. უნდა ამაღლდეთ სულიერად. Ამდენი განსაცდელი რისთვის მოხდება თქვენ ცხოვრებაში? Თქვენ უნდა ამაღლდეთ და ეს მოხდება აუცილებლად, ვინაიდან აი ეს არკანი არის მინიშნება ამისი. Რაც შეეხება ეს პირველი ვარიანტის ინფორმაცია. Მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტის ინფორმაცია და ვსაუბრობ ჩვენ ასე თემაზე. Როგორ შეიცვლება თქვენი მომავალი? საითმიდის ყველაფერი. Როგორ მიდის თქვენი მომავალი, საითმიდის ყველაფერი. Ვნახოთ ახლა. თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, შემოკარგებო. Არავით არის დამონტაჟება არ მოხდება ვიდეოსი, ესევე ალტვირთავ არხზე, ტაროს არხზე. Შემდეგ მეორე ვარიანტისთვის. Როგორ შეიცვლება თქვენი მომავალი, საითმიდის ყველაფერი. Როგორ შეიცვლება თქვენი მომავალი? Აჰა, აქ ჩანს პიროვნება მეორე ვარიანტისთვის. Ჩანს პიროვნება. Კიდევ მინდა შეგახსენოთ, სანამ გავაგრძელებდე, რომ აი ეს ინფორმაცია ახლა რაც პირველ ვარიანტთან მოგახსენეთ და რაც ახლა გეტყვით, რასაც ახლა გეტყვით, ყველაზე არ რეზონირდება. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ. Ხო, გავაგრძელებთ. Მეორე ვარიანტი. Როგორ შეიცვლება თქვენი მომავალი, საითმიდის ყველაფერი? Აქ ხედავს ადამიანს, ტარო, ოშოძენ ტარო, რომელსაც უკვე სავარაუდოდ გავლილი აქვს. ყველაფერი არის წარსულში უკვე, ეს ტკივილი, ეს განსაცდელი. Რაღაცა გამოსცადა მან უკვე და განიცდის სულიერ სიმწიფეს. ძალიან გონიერი ადამიანია, ძალიან გამოცდილი ადამიანია და დაბრძენებული ადამიანია. Ნახოთ შემდეგ. Როგორ შეიცვლება აი ამ ადამიანის ცხოვრება, საითმიდის ყველაფერი? Როგორ შეიცვლება ამ ადამიანის ცხოვრება? Ჩემო კარგო, აქ ჩანს მიუხედავად თქვენი აი რაღაცა გამოცდილებისა და თქვენი სულიერი სიმწიფისა, თქვენ ჩანხართ ძალიან ძალიან კარგი ადამიანი, ძალიან დამთმობი, ძალიან მოსიყვარულე, ძალიან მომთბენი. რაღაცას ითმენთ კონკრეტული ადამიანისგან. ეს ადამიანი შეიძლება ითქვას ახლა პირდაპირ მნიშვნელობით, ნუ ახლა როგორ ვთქვა, ბატონობს თქვენზე თუ რაღაც ამდა გვარი, რაღაც მიმართულებებს გაძლევთ, რაღაც ბატონობს, კარნახობთ რომ ასე მოიქცე, ასე არ უნდა მოიქცე, ასე უნდა მოიქცე და რაღაც აი ესეთნაირად და თქვენ იტანთ ამას. Შეიძლება სიტუაცია იყოს ეს სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც გიხდებათ ახლა თქვენ ყოფნა, გიწევთ ყოფნა და არ არის ადამიანი. Უბრალოდ სიტუაცია რაღაცა თქვენთვის აუტანელი, მძიმე სიტუაცია. Როგორც ვხედავ მე, კიდევ გადმოდის აი ამ რაღაცა ეხლანდელ სიტუაციაშიც ეს მდგომარეობა, თუმცა არც წარსული ქონდათ თქვენ მაიზამაისი ტკბილი, ასე ვთქვათ, და თქვენ ეხლაც განიცდით აი ამ ზეწოლას. Შემდეგ როგორ შეიცვლება თქვენი მომავალი? Ნახოთ აბა, აი ჩემო კარგო, თქვენი მომავალი როგორ შეიცვლება? Და მინდა რომ აი აქვე დავამთავრო მეორე ვარიანტისთვის, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგი ინფორმაცია თქვენთვის. Ანდა შეიძლება რამდენიმე დავამატო კიდე. Აი ნახეთ რას გიმზადებთ თქვენ
რაც გიმზადებთ თქვენი მომავალი სამყარო, ასე ვთქვათ, საჩუქარი. საჩუქარი, რომელსაც დამსახურებულად მიიღებთ თქვენ სამყაროდან. დამსახურებულად. ეს არის მადლი, ღვთისმადლი, რაღაცა ბედნიერება, რაღაცა კმაყოფილება, სიუხვე, ფინანსური კიდათ, აი ყველანაირად, ყველა დონეზე. აქ თქვენ ხართ, მარტო თქვენ. Მაგრამ აქ პირადი ურთიერთობა არ ჩანს, იცით? ეს თქვენ გეხებათ, ეს საჩუქარი პირადად თქვენ გეხებათ. აი, ესე გამოიყურება ეს ძვირფასი არკანი. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. Აბა ვნახოთ, როგორ დაადასტურებს ამ ინფორმაციას მეორე არკანი. მეორე არკანი. Აქ ამოვიდა უკვე თქვენი პირადი განწყობა, თქვენი პირადი საკითხები, რაღაც გულის ტკივილი, თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, მაგრამ კიდევ გეუნებით. ეს შეეხება თქვენს პირად ცხოვრებას, მაგრამ ეს ზოგადად თქვენ პირადად. ისეთი საჩუქარი გელოდებათ, რომ საერთოდ დაგავიწყდებათ თქვენი პირადი ცხოვრებაც კი. ისეთი ბედნიერება და ისეთი სულიერი ზეობა გელით. Ნახოთ შემდეგ საითმიდის ყველაფერი. საითმიდის ყველაფერი, აი ჩემო კარგო. Მორჩა, აი აქ უნდა დავამთავრო მეორე ვარიანტზე საუბარი, იმიტომ რომ მინდა რომ ამ ორმა ინფორმაციამ, ორმა არკანმა იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. მეორე ვარიანტისთვის რას გიმზადებთ სამყარო? საითმიდის ყველაფერი. აი აქეთმიდის ყველაფერი ჩემო კარგო. შეგიძლიათ ჩაუღმავდეთ ამ არკანებს ვიზუალიზაციით. Წარმოიდგინოთ თქვენი თავი ამ სიტუაციაში. Სულის ზეიმი. ღვთისმადლი, ბედნიერება და წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ამ სიტუაციაში, რომ იმუშაოს ამ პროგრამა მთელი დატვირთი, დატვირთვით. ტაროს პროგრამა პლუს ვიზუალიზაცია. ეს არის თქვენი ინფორმაცია, თქვენი ჩემო კარგო. მეორე ვარიანტისთვის. ესე იგი, ეს ვარიანტი, ეს ინფორმაცია არის მათვის, ვისაც რეზონირდა ეს ინფორმაცია თავიდან ბოლომდე. Თავიდან, განსაკუთრებით თავიდან, მინიშნებასავით. Მე დავიწყე საუბარი თავიდან, რაღაც მინიშნებასავით, ვიზედაც რეზონირდება, ვისანაც ახლოს იქნება აი ეს ჩემი ნათქვამი, შემდეგ გაგრძელებაც იქნება მისი. გესმით? Და აი ამითი მიხვდებით, რომ აი ეს არის თქვენი ინფორმაცია. დასკრინეთ ეს მოწოდებული ჩემს მიერ ეს არკანები, როგორც პროგრამა ისე მიიღეთ, გააკეთეთ, ჩაატარეთ ვიზუალიზაცია. Ეს არის თქვენი ინფორმაცია, თქვენი პროგრამა და ამუშავეთ თქვენთან მიმართებაში. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. თქვენს წინაშე იყო ოშო ძენ ტარო. ოშო ძენ ტარო. Მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრ სურს ოშო ძენ ტაროს შეძენა, მაგრამ სამწუხაროდ ამოყიდულია თბილისში მარაგი სამწუხაროდ არ არის. Როგორც დავრეკე და დავინტერესდი, თბილისის საქართველოს რეგიონებში არის შემორჩენილი, ზოგი კასპში, ზოგი ქუთაისში, რაღაც აი ესე. ხო, და აი ამისი თქმა მინდოდა, ისე რომ როცა შემოვა თბილისში, მე გამოგიცხადებთ ამას, შეგატყობინებთ აუცილებლად ყველას, იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრს გინდათ ეს ტარო. Კარგით, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთ არის მოცემული მთელი ინფორმაცია, იქ არის, იქ წერია ჩემი ტელეფონის ნომერიც, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ რომელიმე აპლიკაციით, იქ არის მითითებული რომელიმე აპლიკაცია, რომელიც თქვენ გაწყობთ. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავისაუბროთ. გავისაუბროთ, აი ესეთი პერსონალური გაშლა არის ფასიანი და ამაზედაც გავისაუბროთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ. ეს ლაიქი და მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ამ ძირფას ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა, აგრეთვე ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, შემოკარგებოდა. Მოდით რა, ისე ყოფილიყავით, რომ აი არ დაინტერესებულიყავით ტაროს ინფორმაციით, ხო? ისე გქონოდეთ აწყობილი საქმე. Გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ჯანმრთელობას და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.